რომელიც ფავორიტია თავისი შემადგენლობით თითეული კალათბურთელის მონაცემებით ამაშიც ეჭვი არავის არ ეპარება, მაგრამ ძალიან ხშირად ეს წინასწარი მონაცემები არაფერს არ წვეს. ჩემთან ერთად დღეს რეპორტაჟს აუძღვება ირაკლი აბაშიძე, ჩვენი უმცროსი ირაკლი აბაშიძე, რა თქმა უნდა მისი სახელისა და გვარის გაგონება ყველას მესიამოვნება, რადგან ეს არის ასოცირება სწორედ იმ პიროვნებისა, მისი გვარის წარმოქმნის დროს, რომელიც გახლავთ საქართველოს გახდათ ერთ-ერთი გრანდი. და ასე დარჩება ჩვენს მეცნიერებაში. ეს უმცროსი ირაკლი აბაშიძეა, რომელიც იწყებს თავისი სპორტული კომენტატორობის კარიერას და ჩვენ მასაც წარუმატებლად დიდი მადლობა ბატონო ჯამლეთ. წარუდგენ ყველა იმ ფეხბურთელს, კალათბურთელს, ისე ფეხბურთში დამჭირდა არა უჭერს. შეცდომა ზონის წესი დაირღვა, რადგან კარგად თამაშა, აქტიურად თამაშა ნიკოლაძემ და ბურთს თამაში შეიტანს შესასა. ლარიბლელმა ზედიზედ 5 ქულა გააკეთა და ამის შედეგად მისი გუნდი წინ გავიდა. ლონდარიძე ისევ ბლერი ჩვენს ჩემპიონატში ერთ-ერთი საუკეთესო გამთამაშებელი, ეს დაამტკიცა მან და ძალიან კარგი გადაცემა გაუკეთა ალენ ტრეპალოვაც, რომელმაც მესამე ქულა გააკეთა დღევანდელ შეხვედრაში. მიხეილ ჭოჭუა ბურთით, რომელიც ძალიან კარგ ფორმაშია ბოლო შეხვედრებში და მეტწილად მისი დამსახურებაა ის, რომ მისი გუნდი იმყოფება მე-7 ადგილზე და გავა იგი პლეი-ოფში აუცილებლად, რადგან მათემატიკური შანსიც კი აღარ არსებობს, რომ დაეწიოს მას რომელიმე გუნდი. ანუ თეორიული შანსი. თეორიული შანსიც, რა თქმა უნდა. 8-5 ანგარიში. შინაგან საქმეთა სამინისტრო 3 ქულას იგებს.
ბურთით სწორედ ამ ძალოვანი სტრუქტურის წევრები არიან, ეს ბლერი გახლავთ, რომლის შესახებ ვესაუბრეთ ირაკლი, რომ იგი ერთ-ერთი საუკეთესო ბომბარდირია, თუმცა ბომბარდირები ბევრი არის, მრავლად არიან. ჩინებული პასი ლონდარიძის. ჩინებული პასი ტრეპალოვაცის მისამართით. ტრეპალოვაცი ყველაზე მაღალია დღეს მოედანზე, მის სიმაღლე 2 მეტრი და 16 სანტიმეტრია, თუმცა როცა არ არის ჰოგერი და როცა არ არის ათუაშვილი, მას შეუძლია დაიტრაბახოს, რომ ყველა ზემოდან უყურებს, თუმცა როცა ეს ორი კალათბურთელია მოედანზე, ტრეპალოვაცის სიმაღლე იკარგებ. ახლა 3-1 წინამდე. ნიკოლაძე. შვენივრად ითამაშა. და პირველი წუთშესვენება ბატონო კახაშენგელიამა იყო, ეს ბუნებრივიც არის, გაიქცა 12-0 შსს აკადემია. რეკლამა. სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა-ბეთი. სანამ არ დავამთავრ. რასეუნება შინაგან საქმეთა სამინისტროს თავკაცი თავისი გუნდის წევრია. რა თქმა უნდა, ახლა სიტყვით ჩვენ ვერ გადმოგცემთ, მაგრამ ის რომ უნდა ითამაშონ კარგად დაცვაში. უნდა მიაქციონ გუნდურ თამაშს ყურადღება. მე მგონი ყველაზე ყურადღებიანი ფილისმა. არა ირაკლი. 112 ნომერი. ფილისმა, რომელიც ყველაფერს იცმენს და რო გაუშვა მოედანზე, ალბათ მართლაც უფრო უკეთ შეასრულებს თქმელის დავალებას. აი ხედავთ. ახალგაზრდა, ახალბედა კალათბურთელებს გამოსწინ ნიკოლაძესთან და გამოსწინ სხვა ლეგიონერ კალათბურთელებთან ერთად. რა თქმა უნდა, მემხედველობაში თენიაშვილი მყავს, რომელიც ჯერჯერობით კიდევ ახალგაზრდა პერსპექტიულ კალათბურთელად აღიქმება და ძალიან კარგია, რომ იგი ატლეტური აგებულებითაც გამოირჩევა და ძალიან ხშირად შორი მანძილებიდან ზუსტით ხორცნებითაც. რაც შეეხება ტომარაძეს, ჩვენ მის შესახებ თითქმის ყველა რეპორტაჟში საუბრობთ, რომ იგი წლების განმავლობაში იყო ესპანეთში, როცა ბარსელონას კლუბის წევრი იყო, ერთ-ერთი საუკეთესო ახალგაზრდა კალათბურთელი და თავის წლოვანებაში ევროპის ათეულშიც კი შევიდა. ტომარაძე, რომელიც საკმაოდ თანმაღალია იმ ამპლუისათვის, რომელსაც ასრულებს და ძალიან საჭირო და მნიშვნელოვანი ფიგურა მოედანზე. რაც შეეხება ლონდარიძეს, რომელიც აღმოჩნდა წინა სეზონში აღმოჩენა. დიახ, ლონდარიძესგან ბევრი არავინ არ ელოდა, რომ იგი შეძლებდა გამოირჩიათ მისი თამაში სპეციალისტებს, როგორც ბომბარდირი, როგორც მეტოქის ფარზე ბურთების ყველაზე საუკეთესო მომხსნელი, მას რეკორდიც აქვს დამყარებული, თუმცა მიმდინარე ჩემპიონატში ლონდარიძე ისე ვერ დაიტრაბახებს, აი როგორც მას შეეძლო შარშან და შარშან წინ გაეკეთებინა. ნახოთ, წინ კიდევ მრავალი საინტერესო ორთაბრძოლა ელოდება ლონდარიძეს, ახლა 2-2 ჯარიმა ჩააგდო შინაგან საქმეთა სამინისტროს მე-9 ნომერს 2 ქულა აქვს ჯერჯერობით ანგარიში 14-5-ია, სხვაობა 9 ქულა, არა და 5-0 იყო ანგარიში, გამოდის რომ შსს 14-0 გაიქცა ირაკლი. ჩვენ ეს გამოგჩა კიდეც რომ გაგვესვა ხაზი. ასე რომ 4 წუთზე ცოტა მეტი გავიდა. 4 წუთზე ცოტა მეტი პირველი პერიოდის დაწყებიდან შსს-მ უკვე 14 ქულა მოაგროვა და ახლა აქვს ლონდარიძეს თავისი ნადავლის გამდიდრების შესაძლებლობა 2 ქულით, მაშინ ანგარიში გახდება 16-5. 16 ქულა 4 წუთსა და 11 წამში, ეს ალბათ დამეთაყვებით ელემაყურებელები, რომ კარგი მაჩვენებელია. ნამდვილად კარგი მაჩვენებელია, მით უმეტეს მეტოქეს, როდესაც არ ჩააგდებინა არც ერთი ბურთი. ზედიზე 15 ქულა ჩააგდო შსს აკადემიამ, ახლა კი ვერ მოახერხა ლონდარიძე მეორე საჯარიმოს გამოყენება და უტევს სამედიცინო უნივერსიტეტი. კარგახანიამად ქულა არ ჩაუგდიათ, დვალიშვილი ვერ ჩააგდო, ვერც ახლა ბლერმა მოხსნა ბურთი და ვნახოთ სწრაფ შეტევა იქნება თუ არა. არა, პოზიციურ შეტევა არჩია ამერიკელმა ლეგიონერმა, თითონის როლა ამოუვარდა ბურთი და მოხსნა მიხეილ ჭოჭუამ, პასი ილიჩზე, არაზუსტი გადაცემა. ფაქტიურად 4 წუთის განმავლობაში სამედიცინო უნივერსიტეტს ბურთი არ ჩაუგდია. 4 წუთის განმავლობაში. ეს არ არის სარეკორდო მაჩვენებელი, უბრალოდ ანტირეკორდი. ჩვენ ვიცით NBA-ს თამაშებშიც ისეთი შეხვედრები, როდესაც 6 წუთის განმავლობაში არ ჩაუგდია. და ერთ-ერთი მატჩი დამთავრდა ისე, რომ ერთ პერიოდში მხოლოდ 4 ქულა მოაგროვა NBA-ს ერთ-ერთმა კოლექტივმა და აქვე ერთ-ერთი ოვერტაიმი
რომელშიც იუტა მონაწილეობდა, გავიხსენოთ 5 წუთში სულ 2 ქულა დააგროვეს მეტოქეებმა. ატლანტა იუტა იყო, ზაზა ფაჩულიამ იქ რეკორდული დიახ, იქ 20 მოხსნა. ზაზა ფაჩულიამ გენერალური თამაშა, მაგრამ იყო ერთი პერიოდი 5 წუთიანი 2-2 დასრულდა. რომელიც დასრულდა 2-2. ესე იგი 5 წუთში ორივე გუნდმა სულ 4 ქულა შეძინა თავის ჯამში, თავის კოლექტივს. აი ესე რომ ჩვენ ახლა რომ გავაკრიტიკოთ სამედიცინო უნივერსიტეტი, ამის მიზეზი გვაქვს, მაგრამ საქმე ისაა, რომ ეს კალათბურთში ხდება და დაველოდოთ. შეიძლება შეიცვალოს მათთვის სიტუაცია, თუმცა შსს გუნდის ხელმძღვანელობა ყველაფერს გააკეთებს, რომ არ შეიცვალოს, მაგრამ ჩვენი ახაშენგელია ყველაფერს გააკეთებს, რომ როგორმე რა თქმა უნდა, აი ეს სურათი, რომელიც ჯერჯერობით არადამოკმობილებელია ამ გუნდის კომაქტათვის, როგორ მართლაც შეცვალოს. აი ახლა მოხდა ცვლილება, ხედავთ მე-11 ნომერი პირველაშვილია, მე-12 ნომრით ირაკლი გაბისონია შემოვიდა. ირაკლი გაბისონი ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა, თუმცა მან ერთ თამაში დაამტკიცა, რომ ის მართალია ახალბედა და ახალგაზრდაა, მაგრამ მებრძოლი ჟინი აქვს. გვახსოვს ამ წინა ტურის მატჩში, რომელშიც გაბისონია იყო ერთ-ერთი საუკეთესო მოულოდნელად სხვათა შორის და აი ნახოთ დღეს თუ ეს მოულოდნელობა გაგრძელდება, გაბისონია უშველის თავის გუნდს, ახლა შორიდან ისე უმიზნოდ ყორცნა იყო ეს, რა თქმა უნდა ნაჩქარევი, მაგრამ თუ ეს ნაჩქარევით ყორცნა არ იქნება, თუ არ იქნება გაბედულება სროლებში როგორც საშუალო ასევე შორი მანძილებიდან, შეიძლება სურათი ვერ შეიცვალოს. არადა გრძელდება შსს უპირატესობით მიმდინარეობა ამ მატჩისა, 19-5-ია, თამაში გვერდიდან განაახლებს შსს 3 წუთი და 57 წამი პირველი პერიოდის დამთავრებამდე. შევახსენებ მაყურებს, რომ 19-0 არის გაქცევა შსს აკადემიის. რამე აუცილებლად უნდა მოიმოქმედოს სამედიცინომ და ჩააგდოს ბურთი მეტოქის ფარში. ამასობაში ლონდარიძე მისროლა ბლერის მახვილგონივრული გადაცემის შემდეგ, მაგრამ ვერ ჩააგდო შსს 9 ნომერმა დვალიშვილი, აქაც არ ჩავარდა ბურთი და ენტონი მუდი ამზადება პირველად დღევანდელ შეხვედრაში პარკეტზე შემოსასვლელად. ამერიკელი ლეგიონერი, შეიძლება ვთქვათ, რომ ახალწვეულია შსს აკადემიის. ტრეპალოვაც გაუვარდა ბურთი აქ ხელიდან, ილიჩი პირველაშვილი შესვლა გადაწყვიტა, მაგრამ დაკარგა ბურთი ტრეპალოვაცი. თენიეშვილი პასი ბლერზე, ბლერმა ძალიან კარგად აჩვენა მშვენიერი პასი და ლონდარიძემ ისევ გაუცუდა პასი ლარი ბლერს. გაბისონია, ტრეპალოვაცმა ითამაშა კარგად და ბურთი დარჩა შსს აკადემიას. 3 წუთია პირველი პერიოდის დამთავრებამდე, ირაკლი 3 წუთი 19 წუთს იგებს შსს, ის 19-0 გაქცევა გრძელდება. ეხლა აქვს საშუალება, რომ უფრო გაზარდონ გაქცევის ანგარიში, რადგან თუ ეს შეტევა დაასრულეს შედეგიანად, თუ ორქულიანი 21-0 იქნება, სამქულიანი 22-0 და რა თქმა უნდა კალათბურთის კომაგი ელოდება წუთ შესვენებას, მაგრამ აქვე მე მინდა გავიხსენო ერთი მატჩი, ამას მე ხშირად მიმართავ ხოლმე, ერთი მატჩი, რომელშიც საქართველოს ჩემპიონატის ტურის მატჩი იყო. ერთი გუნდი იგებდა 27-0-ს. 5 წუთის განმავლობაში 27-0 მოუგო მეორეს. მეორეს მწვრთნელი იყო ბესო ლიპარტელიანი. და მიუხედავად იმისა, რომ 27-0 იყო ბესო ლიპარტელიანმა, წუთ შესვენება არა იყო. და რა თქმა უნდა, აი ამ ხნის განმავლობაში მრავალ ტელემაყურებელს დაებადა კითხვა და მრავალ გულშემატკივარს, რატო არ იღებს წუთ შესვენებას? მე მინდა გითხრათ, რომ ის თამაში მოიგო ბესიკ ლიპარტელიანის გუნდმა. მიუხედავად იმისა, რომ მოხდა ის, რამაც შეიძლება იმ 5 წუთიან მონაკვეთში აღაშფოთა ყველა ტელემაყურებელი. ვნახოთ, აი ასეთ ტაქტიკას მისდევს კახა შენგელიაც, გაუმართლებს თუ არა ისე როგორც გაუმართლა ბესიკ ლიპარტელიანს, მაგრამ ეს არ იყო გამართლება, ეს არის მაინც რაღაც პროფესიონალიზმი და მისი დამტკიცება. ვნახოთ, წინ კიდევ დიდი დროა, ჯერჯერობით პირველი პერიოდი არ დასრულებულა, კიდევ ერთი შეცდომა დაუშვეს სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებმა. აქ რა თქმა უნდა სწორი იყო შსს გუნდის საკმაოდ სწრაფმავალი და ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი, რომლის შესახებ ირაკლი შენი საუბრე, მუდი, რომელიც ეხლა შემოვიდა, რომ გაიქცა ბურთის ასაღებად, რადგან 1-1-ზე დარჩენილი იყო. გრძელდება მატჩი 2 წუთი და 30 წამი, 19-5 წინ კვლავ შსს, რა თქმა უნდა, წინ შსს იქნება. გარბენი დაფიქსირდა ალენ ტრეპალოვაცზე.
ვერ გათვალა ნაბიჯები შსს აკადემიის ცენტრმა და დაჯარიმდა კიდეც სამედიცინო შეტევაში პირველაშვილი აბაიშვილი, დვალიშვილი, პირველაშვილი, სამქულიანი ისევ არ ჩავარდა თენიაშვილი მუდი ძალიან კარგი პას ბექაური ბატონ ჯამე ძალიან მაინტერესებს ჩააგდებს თუ არა სამედიცინო ბურთს პირველ მეოთხედში გაინტერესებს ყველას ირაკლი ტელემაყურებელსაც აქ სპორტ სასახლეში მოსულ გულშემატკივარსაც და რაც თავარია კახა შენგელიას რომელიც რა თქმა უნდა ნერვიულობს რა თქმა უნდა ღელავს თუმცა ისიც უნდა თქვათ რომ 2 წუთის განმავლობაში ვერ შესაძლო ვერ ჩააგდო ბურთი 19-5-ია ეს ანგარიში გაიყინა დაახლოებით 2 წუთი შეიძლება მეტ ნაკლებად 1-20-30 წამით მეტი ნაკლები აქ ბლერის ნაცვლად მოედანზე დაბრუნდა ჯასტინ ტაფსი ერთ-ერთი ლეგიონერები მრავლად არიან დღევანდელ მატჩში ორივე გუნდში არიან ლეგიონერები თუმცა ის ანგარიში რომელიც ტაბლოზეა რა თქმა უნდა არ შეესაბამება იმ თამაშს რომელიც ჩვენ ვიწინასწარმეტყველეთ რომ იქნებოდა დაძაბული საინტერესო შეხვედრა მაგრამ ისიც თქვათ რომ ზოგჯერ ასეთი ანგარიშია მაგრამ დაძაბული მაინც არის უბრალოდ ამ პირველ პერიოდში ძალიან ბევრი ელემენტარული შეცდომა დაუშვეს სამედიცინო უნივერსიტეტის წევრებმა ესროლეს თითქმის ყველა ესროლა მაგრამ არ წავიდა არავის აგერ კიდე ერთი კოკატომარაძის ხორცლა რომელიც იბრძვის არ წავიდა ვერც საშუალოდან ვერც შორიდან აქ ჩინებული ჩანაფიქრი მაგრამ ამ ჩანაფიქრმა არ გაამართლა ეს სწორედ ის 15 ნომერი ჯასტინ ტეპსი რომლის შესახებ გესაუბრეთ ტრეპალოვაცი ყველაზე თანმაღალი კალათბურთელი სტოევს მოედანს მისი ნადავლი 7 ქულა მართალია იგი ერთ-ერთი ბომბარდირია მაგრამ უნდა ითქვას რომ მაინც და მაინც ესე იგი ტექნიკურად მისი მოძრაობა და მისი ყველა ილეთი ისეთ კარგ შტაბეშტილებას ტრეპალოვაძე ვსაუბრობ არ სტოვებს თუმცა ალბათ ტრეპალოვაცი უფრო გააუმჯობესებს ამას ყველაფერს იგი როგორც მოხსენეთ ყველაზე მაღალია და მე მგონი წონითაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი წონის პატრონი იმნაძე შემოვიდა მის ნაცვლად აქ ორივე გუნდმა დაუშვა შეცდომა აკაკი დვალიშვილმა იქ და თავის მხრივ აქეთ თენიაშვილმა გააკეთა არაზუსტი გადაცემა 1 წუთი რჩება მატჩის პირველი მეოთხედის დასრულებამდე შეგახსენებთ ანგარიში არის 21-5 21 ქულა არის გაქცევა შსს აკადემიის რადგან როდესაც მატჩი დაიწყო პირველი 5 ქულა სამედიცინო მოიპოვა და მას შემდეგ უნივერსიტეტის გუნდს ბურთი არ ჩაუგდია სამწუხაროდ და ანგარიშიც გაიყინა 21-5-ზე სამედიცინო არის ისევ შეტევაში აბაიშვილი დვალიშვილის ბლოკი პირველაშვილი არ ესროლა შევიდა ისე ვერ ჩააგდო ნახოთ ამჯერად და როგორც იქნა სამედიცინო მოახერხა და 2 ქულა ჩააგდო გიორგი პირველაშვილმა გააკეთა ეს მისი პირველი 2 ქულა დღევანდელ შეხვედრაში მის გარდა თავის გუნდში ილიჩს აქვს 3 ქულა და ჭოჭუას 2 ქულა ხოლო რაც შეეხება შსს აკადემიას 7 ქულა აქვს ბლერს და ალან ტრეპალოვაც ენტონი მუდი ასი ბექაურზე და ძალიან ლამაზი სლემდანკი შვენივრად ითამაშა ბექაურმა და შეძინა თავის გუნდს კიდევ ერთი 2 ქულა აქ ტაფსი აქტიურ დაცვას თამაშობს პრესინგი მეტოქის ნახევარზე და გამოიღო შედეგი ამ პრესინგმა ბოლოს ბურთი შეეხო გაბისონიას და ბურთი დარჩა შსს აკადემიას 5.2 წამი დარჩა და წუთშესვენება თუ არ ვსები შსს აკადემიამ აიღო ეხლა რეკლამას დაველოდოთ და მერე განვაგრძოთ რეპორტაჟი ამ ბოლო წამების. სუპერლიგის მატჩებს წარმოგიდგენთ ევროპა-ბეთი. 5.2 წამია დარჩენილი პირველ პერიოდის დამთავრებამდე. შეიძლება რომელიმე გულშემატკივარს გაუკვირდეს რომ წუთშესვენება აიღოს შსს გუნდის თავკას. საქმე იმაშია რომ ამ პირველი პერიოდის შედეგი კარგად იცით 23-7-ია და დარჩენილ 5 წამში თუ კიდევ ერთ ზუსტ ხორცნას განახორციელებს შსს სხვა უბობურვა გაიზრდება. რა თქმა უნდა ეს წუთშესვენება ეკუთვნის არა ამ თამაშს ირაკლი არამედ
მომავალ სხვა სიტუაციებში თუ როგორ უნდა გამოიყენოს ეს დარჩენილი წამები თუ აი ამ წამებში წყდება მატჩის ბედი. და ეს ყველაფერი კარგად ესმის გამოცდილ ბერძენ დავკაც ბერძენ მცველს, რომელსაც ხარს უშვენებს ჩვენი ჩინებული ყოფილი კალათბურთელი, ვეტერანი კალათბურთელი არჩილ ჟღენტი, რომელიც სხვათა შორის 80-იან წლებში იყო ერთ-ერთი საუკეთესო გამთამაშებელი ყოფილ საბჭოთა კავშირში, თავის ასაკშიც და შემდეგ დიდ კალათბურთშიც. აი ნახოთ რა კომბინაცია ჩაიფიქრეს. ასეთი რამეც ხდება ხოლმე, რომ წვრთნელი აიღებს წუთშესვენებას, რომ დარჩენილი წამები 5 წამი გამოიყენოს, რომ რაღაც უცნაური ტაქტიკა განახორციელოს, ამ კომბინაცია გაათამაშოს და ხდება პირიქით, რომ მეტოქე უტევს და მეტოქე აგდებს თუ ჩავარდა, არა, არ გაუღიმა ბედმა სამედიცინო უნივერსიტეტს, თორემ პირველაშვილი დაჟიდა, რა თქმა უნდა, მეტოქის გუნდის აი ასეთ ჩანაფიქრს. ნუ მოკლედ დასრულდა პირველი პერიოდი, ეხლა გვექნება რეკლამა და მერე განვაგრძოთ ჩვენი რეპორტაჟი. Full house. გინდა თამაში? ითამაშე europabet.com-ზე. Europabet. შენი თამაში. ჩვენს რეჟისორს თქო გვაჩვენოს ტაბლო, რომ პირველი პერიოდის შემდეგ გაუკეთოთ კომენტარი ტაბლოზე არსებულ ციფრებს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მუდი მეოთხე ნომერი 2 ქულა, ბლერი 22 7 ქულა. შემდეგ ბოქოლიშვილი ჯერ არ გამოსულა, ლაპანაშვილი არ გამოსულა. ნიკოლაძე ხედავ ნიკოლაძე 8 ქულა, ლონდარიძე რომელსაც აქვს ნიკოლაძეს 2 ქულა აქვს. ბაბატიეთ 2 ქულა, ლონდარიძე 3 ქულა, 1 ჯარიმა, სმიტი ჯერჯერობით უქულოთ, თენიეშვილი უქულოთ, ტრეპალოვაცი 7 ქულა, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ მის შესახებ. ბეკაური რომელმაც ლამაზის ლენდაკი მოიპოვა, ეს 2 ქულა და შემდეგ იმნაძე რომელსაც ჯერჯერობით შემოვიდა, მაგრამ ქულა არ აქვს გაკეთებული და ჯასტინ ტაფსი, რომელსაც ასევე უქულოდ ხედავთ ტაბლოზე. რა შეეხება სამედიცინო უნივერსიტეტს, აქ არის ილიჩი 3 ქულით, მე-11 ნომერი პირველაშვილი 2 ქულით, რომელიც ნახეთ, რომ პირველაშვილმა სწორედ მე-9 წუთზე თამაშის მე-9 წუთზე შეძლო ამის შემდეგ პირველი 2 ქულის მოპოვება და შემდეგ ჭოჭუა 2 ქულით. აი ასე განაგრძელა ეს 7 ქულა 3 კალათბურთელზე. დაიწყო მეორე პერიოდი, შეგახსენებთ ანგარის 23-7, წინ შინაგან საქმეთა სამინისტროს კოლექტივია და რა თქმა უნდა ამაში მოულოდნელი არაფერი არ არის. თუმცა მოულოდნელი იყო ის, რომ 8 წუთის განმავლობაში სამედიცინო უნივერსიტეტმა ვერ შეძლო ბურთის ჩაგდება. ბატონო ჯამეთ, ჩვენ არ გვითქვამს გუშინდელ ჩატარებულ შეხვედრებზე. ვეტყვი მაყურებელს, რომ გუშინ გაიმართა 2 მატჩი. ორივე მატჩი ძალიან საინტერესო გამოდგა, მაგრამ დაგეგმილი ქულები მოიპოვეს ლიდერებმა. ბათუმში ჩავიდა არმია, ჩემპიონატის ერთპიროვნული ლიდერი და გაიმარჯვა ასათით 87. ბათუმის შემადგენლობაში საუკეთესო იყო ლაშა კეშელავა 33 ქულით, ხოლო რაც შეეხება არმიას, უცაიც ჰქონდა 10 პასი და 19 ქულა, ტომას კი 26 ქულა, ხოლო რაც შეეხება მეორე მატჩს ქუთაისში ჩავიდა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი და წააგო 91-54, იქ ცეკვავას ჰქონდა 16 ქულა და ტეტელაშვილს 17 ქულა. როგორც აღნიშნე, დღეს გაიმართა კიდევ ერთი შეხვედრა ცენტრალური მატჩი ტურის ოლიმპი დინამო, სადაც ოლიმპმა 92-ით 54 გაიმარჯვა. აქ საოცარი ბურთი ვერ ჩააგდო იმნაძემ, მას მართებდა აუცილებლად 2 ქულის მოპოვება. 23-7 ანგარიში პირველი მეოთხედისაა აბაიშვილი ბურთით. ორედე სიტყვა მინდა თქვა ბათუმისა და არმიის კლუბების შესახებ. აქ ჭოჭუას 2 ქულა და ანგარიში გახდა 23-9. ის რომ არმია ფავორიტი არა, მარტო იმ მატჩის ფავორიტი იყო, არამედ საერთო ჩემპიონატის, მე მგონი ამაში ეჭვი არავის არ ებარება. არმია არის ერთ-ერთი უძლიერესი გუნდი, ძალიან კარგად დაკომპლექტებული, დაბალანსებული და მე მგონი პროფესიული კლუბი, რომელსაც შეუძლია მოუტანოს სახელი საქართველოს ფარგლებს გარეთ, ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ ჩატარებულ სხვადასხვა რანგის ტურნირებში.
თუმცა უნდა ითქვას ბათუმელთა სასახელოდ, რომ მათ საკმაოდ კარგად იბრძოლეს. მთელი თამაშის განმავლობაში სხვაობა იყო 10, 12, 13, 14, 15 ქულა მაქსიმუმ, საბოლოოდ კი როგორც მოგახსენათ ირაკლიმ, იცით ანგარიში. ისე რომ ბათუმელთათვის ეს იყო, მე მგონი, თამაში, რომელიც მათ აქტივში ჩაეწერათ, მიუხედავად დამარცხებისა. არმიელებთან ასეთი წინააღმდეგობის გაწევა, მით უმეტეს რომ არმიელთა რიგებში კარგ ახალს იმყოფებოდნენ ლეგიონერი კალათბურთელები, საკმაოდ გამოსტილი კალათბურთელები, აი ამ შედეგმა მე მგონი ბათუმის კალათბურთის მოყვარულებს მხოლოდ მოუტანათ სიამოვნება, მიუხედავად დამარცხებისა. დანარჩენ შეხვედრებში კი აშკარა იყო ერთ-ერთი გუნდის უპირატესობა სათამაშო სიტუაციებიდანაც და ანგარიშიდანაც გამომდინარე. რაც შეეხება აი ამ მეოთხე შეხვედრას, აქაც ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროს გუნდის უპირატესობა აშკარა არადა თამაში დაიწყო თითქოს მოულოდნელად. ჯასტინ ტაფსის ძალიან ლამაზი სლემდან კი ეს ამ კალათბურთელმა დაამტკიცა, რომ შეუძლია ფრენა ნამდვილად ძალიან ლამაზ სლემდანკებს გვთავაზობს. წინა ტურში სხვათა შორის არ ვიცი ბატონ ჯავლეთ, ნახეთ თუ არა, სერგო ათუაშვილს გადაატენა ბურთი თავზე, გადაახტა მას და ისე ჩატენა ბურთი. ძალიან ლამაზად თამაშობს ეს კალათბურთელი ამ კომპონენტში. ახლა შენი შეფასების შემდეგ მე გამიშთა აზრი, ხმამაღლა თქვა, რომ თამაზ გაიაშვილმა, რომელიც აირძენას უფროსია, უნდა მიიღოს ხედულობაში ეს ჩვენი კომენტარი, რომ მას შეუულია ფრენა. და რაღაც აირძენაში მისცეს მას რამე ადგილი. მოკლედ, მართლაც კალათბურთი სწორედ იმათვისაა განსაკუთრებით, ვისაც ფრენა შეუულია, ვისაც შეუულია ასეთი ლამაზი მართლაც ეპიზოდების ჩვენება და მაყურებელთა რიგებში აპლოდისმენტების დამსახურება. ეს იყო შესანიშნავი ეპიზოდი. 27-11, 16 ქულა, ანგარიშის სხვაობა. გასულია 3 წუთზე ცოტა მეტი მეორე პერიოდის დაწყებიდან. ტაიმის დამთავრებამდე შეძლებს სამედიცინო უნივერსიტეტი გადასცეს 30 ქულიან ზღვარს. აი ნახოთ, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით სტუდენტებს უჭირთ რაიმე უპირატესობის მოპოვება. აი ახლა ვნახოთ ჩინებული შეტევა, შორიდან სროლა, არ მისდით, როგორც მოგახსენეთ, არ მისდით სროლები. აქ უკვე რამდენიმე ცვლილება მოხდა ირაკლი, აი სწორედ ამ ცვლილების შესახებ. ენტონი მუდმა ითამაშა კარგად, ილიჩი დაბრუნდა, ისე მოედანზე შვანგირაძეც შემოვიდა. TSS-ის შემადგენლობაში, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ შველის, ასე ვთქვა და რასლემდან კიდევ ერთი მშვენივრად თამაშობს ჯასტინ ტაფსი. ამჯერად შემოbrunებით ნახევარ ბრუნში ჩააგდო მან, ჩატენა ბურთი. მაყურებელსაც არაფერი გითქვამს მალხაზაბაიშვილის შესახებ, რა. მე-13 ნომრით. მე-13 ნომერი აბაიშვილი, რომელიც ესვრის სამქულიანს არ წაუვიდა. არ წაუვიდა, ისე რომ ცვლილება ისეთი კოლექტიური, გუნდური ცვლილება იყო, როგორც მოახსენეთ, შემოვიდა მალხაზაბაიშვილი, მოედანზე ასევე მე-14 ნომრით გრიგოლ შვანგირაძე, რომელიც კარგახანი არ გვინახია და დაბრუნდა ილიჩი, ნემანია ილიჩი. მოედანზე დარჩა დვალიშვილი, რომელსაც სამწუხაროდ დღეს არ მისდის თამაში. მე ასეთი დვალიშვილი არ მინახავს. მან ესროლა საშუალოდან, აიხლაც დაიკარგა ბურთი. არასდროს გაცემა, თუ კიდე ერთი ჩატენო. არა, ამჯერად დაინდო სტუდენტები და მაინც ფიქრობს ახლა ჯასტინ ტაფსი, რომ საქმე აქვს მედიკოსებთან და რა იცი რა ხდება ცხოვრებაში. ძალიან არ უნდა გაიფუჭოს დამოკიდებულება მედიკოსებთან. ეს მანიცის კიდევ ერთი შეცდომა, თუმცა ჯარიმა დაფიქსირდა. ჯარიმით დასრულდა. ლონდარიძე და ლაფანაშვილი შემოდიან თენიაშვილის და ბექაურის ნაცვლად შესაბამისად. გრძელდება შეხვედრა 33-31 შსს აკადემია წინ არის. აშკარად სჯობს ეს გუნდი, როგორც თამაშით, ასევე ანგარიშით. მედიკოსებს და რაღაც უნდა მოიფიქროს გუნდის თანამორწმუნეებმა. კახაშენგელიამ იგი მიმართავს მთელი შეხვედრა როტაციას, მაგრამ ჯერჯერობით ვერ მიაგნო ისეთ შემადგენლობას, რომლითაც შეძლებს მისი გუნდი გარდატეხის შეტანას მატჩში. აქ სამქულიანი ისროლა შვანგირაძე, მაგრამ ვერ ჩააგდო. ენტონი მუდი ბურთით, ტაფსი და ვერ მოახერხა ეხა ბურთის შენარჩუნება ტაფსმა. მუდი იმნაძე არის მარტო, მაგრამ არ გადაწყვიტა, რომ პოზიციურად შეუტიოს ენტონი მუდმა. იმნაძე მუდი ისევ თავად მშვენიერი მოძრაობით და
ამოუვარდა ბურთი, მაგრამ ისევ მოხსნა ჟსს აკადემიის კალათბურთელმა, კერძოდ კი ლონდარიძემ და 35-11 უკვე ანგარიში 4 წუთი მატჩის პირველი ნახევრის დასრულებამდე. ჭოჭუა ილიჩი და ჩააგდო ილიჩმა. ერთბაშად 4 კალათბურთელი შემოდის თსსუ-ს. 35-13 რა ირაკლი ანგარიში. 22 ქულით იგებს. 22 ქულით იგებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. მე მინდა ჩვენს ტელემაყურებლებს განსაკუთრებით აფხაზეთის ხმის კომაგებს კიდევ ერთხელ უთხრა რომ აი პირველად საქართველოში მაღალი გარჩევადობის HD მოძრავი სატელევიზიო სადგურის მეშვეობით მიმდინარეობს ეს რეპორტაჟი. დიახ, ეს რა თქმა უნდა, ეს ხდება აფხაზეთის ხმაზე პირველად. და რა თქმა უნდა, მისასალმებელია, მადლობა ყველა ტექნიკოს, მადლობა ტექნიკური სამსახურის ხელმძღვანელობას, საერთოდ აფხაზეთის ხმის ტელევიზიის ხელმძღვანელობას, რადგან სულ უფრო და უფრო უმჯობესდება ყოველდღე გადაცემები, განსაკუთრებით მისი ტექნიკური მხარე და ეს ჩვენ კომენტატორებს გვაიძულებს, რომ უფრო სერიოზულად მოვეყურათ ჩვენს მოვალეობას. რადგან როცა ტექნიკის მხრივ ყველაფერი რიგზია და არის მართლაც მაღალი გარჩევადობის გადაცემა, აქ ჩვენც უნდა ვიყოთ მაღალი დონის პროფესიონალები და უნდა მოვემზადოთ ყველა გადაცემისათვის. მოგლეთ 38-13, ხომ არ გვეშლება ირაკლი არაფერი? 3 წუთი და 19 ტაიმის დამთავრებამდე პროფესიულად უდგებით საქმეს. 25 ქულაა სხვაობა, მე მგონი არც ამ ანგარიში არ გვეშლება. საჯარიმოზე ყველა შვილია, რომელიც ეს არის შემოვიდა სამედიცინო უნივერსიტეტის შემადგენლობაში, ყველა შვილთან ერთად შემოვიდა გიორგი ფერიაშვილი, 2 ტანმაღალი კალათბურთელი. ყველაზე მაღალია გიორგი ფერიაშვილი, აი ახლა მოედანზე. მის სიმაღლე 2 მეტრი და 11 სანტიმეტრია. ყველა შვილი 2 მეტრი და 9 სანტიმეტრი თუ არ ვწდები. მოგლეთ, როგორც ჩანს კახა შენგელიამ 3 წამიანზე უფრო მეტი ყურადღება გადაიტანა. ფაქტიურად სასტარტო ხუთეულიდან მხოლოდ ტომარაძეა? სასტარტო ხუთეულიდან. დიახ, მხოლოდ ტომარაძე. დიახ, მხოლოდ ტომარაძე. 4 უკვე სადარიგოს კამიდან დამხმარე ძალაა. ნახოთ, რას გააკეთებენ ყოველ შემთხვევაში წარმატება უსურვოთ სტუდენტებს, რადგან ეს უნდა თვითონ შინაგან საქმეთა სამინისტროსაც, რადგან ის ემზადება უფრო ძლიერი მეტოქეობისათვის. ემზადება არმიელებთან, ემზადება ქუთაისელებთან, ემზადება ოლიმპთან და ასე შემდეგ სხვა შედარებით თითქოს ძლიერ გუნდებთან შესახვედრად და მათთვის სპარინგი ძალიან მნიშვნელოვანია. თამაშს კვლავ ჟსს განაახლებს. გაბისონიას დაეკარგა ბურთი 44 ანგარიში, სხვაობა 26 ქულა, კატასტროფულად იზრდება სხვაობა ანგარიში. ყველა შვილმა დასტოვა მოედანი, მის ნაცვლად ნემანია ილიჩი დაუბრუნდა, ისე რომ ერთი გამოკვეთილი ცენტრი რჩება მოედანზე და ვნახოთ, რით დამთავრდება პირველი ტაიმი. ბატონო ჯამით, ისიც აღვნიშნოთ, თქვენ თქვით სამედიცინო უნივერსიტეტის ძირითად ხუთეულის კალათბურთელი არ არისო და არ არის ჟსს აკადემიაში ერთი კალათბურთელის გარდა, რომ ეს არის ლონდარიძე, სხვა კალათბურთელი არ არის ძირითადი ხუთეულის წევრი, ანუ გუნდები ძირითადად სათადარიგო მოთამაშეებით გადიან ფონს ჯერჯერობით. თუმცა იმას გავუსვათ ხაზი ირაკლი, რომ ჟსს სათადარიგონი ცოტა უფრო კარგად გამოიყურებიან. გამოცდილები არიან შედარებით. დიახ, გეთანხმებით აბსოლუტურად. ილიჩი დაუბრუნდა ამასობაში, როგორც ბატონმა ჯამლეტმა გითხრათ, პარკეტს ენტონი მუდი ბურთით 42-14 წუთი და 50 წამი მატჩის პირველი ნახევრის დასრულებამდე სხვაობა ძალიან დიდია და იმედი ვიქონიოთ, რომ სამედიცინო შეძლებს და რაღაცას მაინც დაუპირისპირებს ჟსს აკადემიას, მაგრამ ძალიან კარგად გამოიყურება დღეს ძალოვანი სტრუქტურის გუნდი. ლექსო ალფანაშვილმა 3 ქულა შეძინა თავის გუნდს, რამე თუ 45-14 გახდა ანგარიში. აქ გაფუჭებული ბურთი ტომარაძემ ვერ ჩააგდო, ტაფსი შვენივრად თამაშობს ჯასტინ ტაფსი დღეს, მე-12 ქულაა ეს დღეს მისთვის. 47-14 ნუ თანდათან იზრდება ჟსს აკადემიის უპირატესობა და
იმედია არ გახდება ძალიან კატასტროფული ანგარიში სხვაობა პირველაშვილი ბურთით თენიაშვილი ემზადება მოედანზე დასაბრუნებლად ილიჩმა სამიანი გაუშვა ვერ ჩააგდო აქ ბურთი შემოაბრუნა თითქოს ირაკლი გაბისონია მაგრამ ფეხი ხაზზე დადგა და ბურთი დარჩა აკადემიას ტაფსი დაждდა სათადარიგოთა სკამზე მის ნაცვლად კი ნოდარ თენიაშვილი შემოვიდა დაბრუნდა ნოდარ თენიაშვილი დაბრუნდა რა თქმა უნდა იგი იყო მოედანზე პირველივე წუთზე ვიხილეთ რაღაც მოულოდნელი შეცვლა განახორციელა მაშინ შესსს გუნდის თავკაცმა აქ მიგელაძემ ჩასტვინა გარბენი აღნიშნა უგანასკნელი წამები პირველი ტაიმისა 47-14 ნუ 14 ქულა რა თქმა უნდა ძალიან დაბალი მაჩვენებელია მე არ ვიცი იყო თუ არა ასეთი სხვა შეხვედრა როცა გუნდმა მხოლოდ 14 ქულა დააგროვა პირველაშვილი ნემანე ილიჩი და ჯარიმა ლონდარიძეს წესით 1/4-ში უნდა აგროვებდეს მინიმუმ ამდენს ერთი რა თქმა გუნდი უნდა ეხლა ყველაფერი წესს ვერ დაექვემდებარება მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ 14 ქულა ძალიან ცოტაა ნამდვილად 14 ქულა ერთ ტაიმში საქმე მასშია რომ არავის არაფერი წაუვიდა აი არავის არაფერი არ წაუვიდა არც დვალიშვილს არც საშუალოდ ხორცნები ნუ დვალიშვილმა საერთოდ გამოგვირვა იმიტომ რომ დვალიშვილი არის ერთ-ერთი მართლაც არა მარტო ჩემთვის ყველასთვის ძალიან პერსპექტიული ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი მოძრავი სროლელი ასევე მაღალი ნახტომის მქონე მაგრამ აფერი არ წაუვიდა ეხლა ნემანე ილიჩი 2-დან 1 ჩააგდო ახლა სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტებიდან ნემანე ილიჩი გამოირჩევა 8 ქულით დანარჩენებს აქვს 4 2 და 1 რაც შეეხება დვალიშვილს მისი გვარის გასწვრივ იქ ქულას ვერ ხედავთ ჩავარდა მაინც ბურთი ჩავარდა 49-15 შევახსენოთ მაყურებელს რომ დვალიშვილი თამაშობდა შესსში გუნდში და იქიდან გადმოვიდა გარბენი იყო შეცვალეს ბექაური დვალიშვილი გაცვალეს ერთმანეთში და ბექაური და დვალიშვილი წლების განმავლობაში იცავდნენ ერთი გუნდის ღირსებას ენტონი მუდი ბურთით თენიაშვილი გარბენი კიდევ ერთი ზედიზედ მეორე შეტევა ნოდარ თენიაშვილი გარბენს აკეთებს 2.2 წამი მატჩის პირველი ნახევრის დასრულებამდე ერთგვარად შევაჯამოთ 59-15 იგებს შესს აკადემია და მატჩის ბომბარდირი ჯერჯერობით ჯასტინ ტაფსია 12 ქულით ხო რაც შეეხება სამედიცინოს 8 ქულა აქვს ნემანია ილიჩს პირველი ტაიმი დასრულდა შევისწონოთ 12-13 წუთს და შემდეგ განვაგრძოთ პირდაპირ რეპორტაჟი